Montessori. Le petit Olivier? Ai, apimi წარმოგიდგენთ. Tuba Buyukostone, Engin Akiureki, Nebahat Chehre, Erkan Jani, Saigin Soisali, Tuvana Turkai, Burak Tamdogani, Bestem Suozdemiri, Emre Kizilirmaki, Bedia Eneri, Selinor Tachli Elipinji Deswebe. კომპოზიტორი თოიგარი შიკლი. სცენარის ავტორები ეილემ ჯამფოლათი და სემა ერგენეკონი. პროდიუსერი ქერემ ჩათაი. რეჟისორი აჰმედ ქათიქსიძე. შავი ფული და სიყვარული. ისმენ. არ დაგცალია? მანქანის დათვალიერების შემდეგ დავწმუნდე. სიბელი სხვაგან მოკლეს და მანქანაში მერე გადაიყვანეს. შესაძლოა დამთხვევაა. კარგი, მოგვიანებით დაგირეკავ. კარგი, მოიცა რაღაც უნდა გითხრა. გისმენ. უნდა გავიგო დენიზერების ოჯახი რას საქმიანობს. ყველაფერი უნდა ვიცოდე. კარგი, სასწრაფოდ. საღამოს სახლში მეც აგიყვან. კარგი. ისმენ მეგობარო, ვიპოვე. შუქურასთან. იქ სადაც მანქანა აღმოაჩინეს. კარგი ომერ, მოვდივარ. ხომ შევთანხმდით ჰუსეინ? რა ხდება მეთაურო? ომერი სადაა? ალბათ სახლშია. მართლა? კარგი, დაურეკე, მოვიდეს. ჩქარა დაურეკე ველოდები.
ჰუსეინ, ომერმა დარეკა შემთხვევის ადგილიდან. დაგავებული ბრძანდებით მეთაურო. მოგვიანებით შეგაწუხებთ. მოდი. გისმენ. მეთაურო, ომერმა დარეკა. კიდევ ერთი დანაშაულის ადგილი აღმოუჩენია. შუქურასთან. შენ კი მიმტკიცებდი სახლშიაო. ახალი უფროსი დაგვინიშნეს და არ გწოდნია. ომერ, ხომ კარგად ხარ? ედემ, რა მოხდა? ხომ კარგად ხარ? კვლელი კვალის დაფარვას ცდილობს. წამოდექი. შეძლებ? დაუჯერებელია, ძლიერი ჰოლდინგი. ასე ერთბაშად როგორ გაკოტრდა. არ მესმის. არასწორი მოქმედების ბრალია. მადლობის მეტი რა გვეთქმის, ამასაც მოვესწარით. გაკოტრება რას ნიშნავს? სახლი და მანქანები ხომ დაგვრჩება. მხოლოდ ფირმა დაიხურება, არა? სამწუხაროდ არა ძვირფასო. ყველაფერი დაყადაღებულია. მხოლოდ გაკოტრების პროცედურის გადავადება შევძლებთ. კანონის ფარგლებში ვერაფერს მოვიმოქმედებთ? ვერაფერს. ესე იგი ყველაფერი დასრულდა. ელიფის ფირმა? სამწუხაროდ მასაც იგივე ბედი ეწევა. ელიფმა რა დააშავა? ეს რა სისტემაა? ელიფ, გავკოტრდით. ყველაფერს გვართმევენ. ვიცი ძვირფასო. მეც დღეს შევიტყვე. ნეტავადრე მცოდნო და იქნებ რამე მომეხერხებინა. მაპატიეთ. საბოდიშო რა გაქვს ელიფ? შენი რა ბრალია? მამა შენს დიდი ხნის წინ უნდა ეთქვა. გამარჯობა შებნამ. გამარჯობა ელიფ. დედიკო. ბაბუას დანატოვარი ქონება ხომ დაგვრჩება. ჰოლდინგს გადავეცი. ალბათ ყველაფერი გაიყიდა. დიახ, ასეა. ლუთფი ფაშას მიერ ჯაფრით და შრომით ნაგროვები ქონება ერთ დღეში გაანიავა. ხომ კარგად ხარ? რის მიღწევას ცდილობ? ავტოსადგომში ნებართვის გარეშე შედიხარ. გარდაცვლილის ქალიშვილს ეკამათები. მერე დანაშაულის ადგილზე მიდიხარ. რამეში მაინც საგვდგომოდა. დაწვეს, გაანადგურეს. ხომ გაგაფრთხილე თავის შორს დაიჭირე მეთქი. შენ ეს თამაში გგონია? საგამოძიებო დოკუმენტაცია არასრულია. მეტი პროფესიონალიზმი. რისი თქმა გინდა ომერ? ყოველდღე ბეწვის ხიდზე გავდივართ. იმის თქმა მინდა, რომ მეტი მონდომებაა საჭირო. მტკიცებულებები არასაკმარისია. რა თქმა უნდა, შენ ჭკვიანი ხარ, ჩვენ კი ბრიყვები ვართ, არა? წელიწადში 1000-მდე დანაშაულს ხსნით ომერ ეფენდი. ეს იცოდი? აღარ განმეორდება მეთაურო. ვანიდან დაურეკეს, მალე მიემგზავრება. საქმის დახურვამდე არსად წავალ ზამიკო. გინდ წადი, გინდ არა, შედინება. მაგრამ არ დავინახო, რომ საქმეში ჩაერიო. თორემ საჩი ვერ შევიტან და შენს თავს პოლიციიდან გავაგდებინებ. ვინ იცის? იქნებ საქმე რომ არ გაიხსნას მტკიცებულებებს თვითონ ანადგურებ. რადგან ასეა ნუ შეწუხდებით. გათავისუფლების განცხადებას დავწერ და წავალ. მემუქრები კიდეც? არა, უბრალოდ გაგაგებინეთ. სად მიდიხარ? სად მიდიხარ მეთქი? გარის მოჯახუნებასაც ბედავს. თავხედობისთვის პასუხს ვაგებინებ. მეთაურო, გთხოვთ, დამშვიდდით. როგორ უნდა დამშვიდდე? თავხედი. მეთაურო,
ომერსაც გავუგოთ. მართალი ბრძანდებით. მაგრამ ბიჭს საცოლე მოუკლეს. განადგურებულია. მე და თქვენ რომ იგივე მოგსვლოდა გულხელდაკრეფილები ვისხდებოდით? თუ ცდები მითხარით. საქმის მასალები მე მექნება ჰუსეინ. ვერ გავიგე. ამ საქმეს ჩამოშორდები ჰუსეინ. არა მეთაურო ამას ნოიზამთ. გადი ჰუსეინ. საქმის მასალები მომიდანე. როგორც მებრძანებთ. გამარჯობა, მე სასამართლო ექსპერტიზიდან გახლავართ. ჰუსეინ ბეის დოკუმენტები უნდა გადავცემ. კაბინეტი დერეფნის ბოლოშია მარცხნივ. დიახ, გმადლობთ. ალაჰმა ხელი მოგიმართოთ. გმადლობთ. სიბელანდაჩის საქმესთან დაკავშირებით საბუთები არის? დიახ, არის. მაჩვენეთ. კარგია რომ გნახეთ, თვალს გადავავლებ. გზაზე საცობებია და ახალი დანიშნული ვარ. ვერ გიცანით. ილოცავთ. კომისარი ომერ დემირი ვარ. ინებეთ კომისარო, მადლობთ. პირიქით ნახვამდის. დათვალიერების შედეგად დადგინდა, რომ მოკლული ქალიშვილი იყო. მამა მარცხს ვერ ეგუებოდა. ალბათ სიტუაციის გართულებამდე გამოსავლის პოვნა უნდოდა. ელიფ აჯობებს მემკვიდრეობაზე უარი თქვა. ვალი მეტის მეტად დიდია. ესე იგი ყველაფერს დავკარგავთ. რამე გამოსავალს ვიპოვი. ალბათ მამა გამოუვალ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ის აღარ არის. სამაგიეროდ მე ვარ. ყველაფერი კარგად იქნება. ძაკიანი პური მოგიმზადე. შეჭამე სანამ გაცივდება. მადლობ დედა, არ მინდა. შვილო, გამომართვი. ცხონებული მამა თქვენი რომ გარდაიცვალა, პირში ლუკმა არ გადამდიოდა. სულ იმაზე ვფიქრობდი, ეს ვინ ჩაიდინა და რატომ მეთქი. მაგრამ შემდეგ შენი და შენი ძმის გამო თავ შემოვუძახე. ახლა იგივე შენ უნდა გააკეთო, შვილო. დედა, როგორ ფიქრობ, მე და ჩემი ძმა პოლიციელები რატომ გავხდით? ბავშვობაში ჩემს თავს სიტყვა მივეცე, რომ პოლიციელი გავხდებოდე და რომ თავისუფლად ვერც ერთი მკვლელი ვერ იბოგინებდა. მაგრამ ხედავ რა მოხდა. მეც ეგ როგორ არ ვიფიქრობ. იმ ღამეს რა მოხდა? სიბელი რატომ მოკლეს? ამაზე ფიქრით თავს დიდხანს ვერ დავიტანჯავ. ამიტომ რადაც უნდა დამიჯდეს, კვლელს ვიპოვე. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, შვილო. გამარჯობა დედა. ედემ, თუ შეიძლება ერთი წუთით გამოდე. ცივა, პალტო ჩაიცვი. დედა, ჰუსეინს ფერი არ ადევს. ნამდვილად იჩხუბებენ. ყოველთვის ცუდს რატომ ამბობ, შვილო? La Petite Olivier. ბიოორგანული კოსმეტიკა, სიყვარულით საფრანგეთიდან, ფრანგული შარმი თითოეული თქვენგანისთვის. La Petite Olivier, სერიალის სპონსორი. Le Petit Olivier.
ხომ გითხარი ამ საქმეში ნუ ჩაერევი? მე მოვაგვარებ მეთქი. მეთაურს ეჭხუბე. შენს კარიერას საფრთხეს უქმნი რისთვის? თვალი გაახილე ძმაო, თვალი გაახილე. სიბელი ყველას გვიყვარდა. მაგრამ კარგად არ ვიცნობდით. ისეთ სიბინძურეში გაერია, რომ საქმე ვერ გაგვიხსნია. დამიკო. უკვე ვიცი რომ მართალი ვარ. სიბელის სასამართლო ექსპერტიზის დასკვნა მოვიდა. ქალიშვილი ყოფილა. დასკვნა არ მინახავს. ხოდა მიდი ნახე. და 1000 გვარ სისულელეს ნუ მეუბნები. იცი რატომ არ ნახე? მეთაურმა საქმეს ჩამომაშორა. ჩემი კარიერის განმავლობაში ეს პირველად მოხდა. პირველად. როგორ? რა მნიშვნელობა აქვს როგორ? აპატია დამიკო. ედემ. მე შენთვის სიკეთე მინდა. ერთი საქმით მეტი იქნება თუ ნაკლები არ მადარდებს. მიმიფორთხებია, მაგრამ მასე დაუფიქრებლად ნუ იმოქმედებ, დაზარალდები. ომერ, უკან დაბრუნება ადვილი გგონია? გადადგომა ასე იოლია? შენ რომ გამეზარდე და გზაზე დამეყენებინე, აკადემიაზე უარი ვთქვი. პოლიციის სკოლის დიპლომს დავჯერდი. თუ ხვდები რატომ? იმისთვის რომ ლუკმაპური მეშოვა და ჩემს მას ესწავლა. მერე კი გაცდენილი წლები რომ ამენას გაურებინა, გამოცდებს დიდხანს ვაბარებდი. დამიკო. ჩემს პროფესიაზე უარს ვერ ვიტყვი. მაგრამ ვერც საკუთარ თავს და ახლობლებს ვუღალატებ. ამიტომ შეეცადე გამიგო. პატარა. რას აკეთებ? ონლაინ რეგისტრაციას გავდივარ. ცხოვრება გრძელდება არა? შენ რომში აღარ დაბრუნდები? რომში აღარ სახლი მაქვს და აღარ საქმე. არა უშავს. თავიდან დაიწყებ. ხომ შეგიძლია თავიდან დაიწყო? შენს ფირმას ყველა იცნობს. შეგიძლია საკუთარი მაღაზია გახსნა. იქ კავშირები გაქვს. სანამ დაგივიწყებენ, ყველაფერი თავიდან დაიწყე. ჯერ არა. ცოტა ხანს აქ დავრჩები. კარგი, დარჩი. მაგრამ პირადად მე ცხოვრების თავიდან დაწყება მინდა. თითქოს მხოლოდ დედა ჩემის ქმარი და ასლის მამა გარდაიცვალა. ჩემთვის არავის უკითხავს მე რას ვგრძნობ. მხოლოდ იმას ამბობენ გავკოტრდით, ყველაფერი დავკარგეთო. არავის აინტერესებს მე როგორ ვარ. მე კი სწავლა უნდა დავამთავრო, შევძლებ? ფეხზე უნდა დავდგე, ეს სულ არ აინტერესებთ. ამას ნუ ამბობ. ყველა განადგურებულია, ცოტა ხანს კიდევ დარჩი. ყველას გვჭირდები. ვერ დავრჩები. არ შემიძლია. ფულიც აღარ მაქვს. ისიც არ ვიცი, რა გავაკეთო. ნიუ-იორკის სახლიც დავკარგეთ. ქირასაც ვერ გადავიხდით, არა? მოდი ასე მოვიქცეთ. შენ წადი. ნურც სახლზე იფიქრებ და ნურც სწავლის ფულზე. მაგას მე მოვაგვარებ. კარგი? გვპირდები. არტებეი, მობრძანდით, ვახშამზე დაგვეწვიეთ. არა, გმადლობთ, არ შეგაწუხებთ. საღამომშვიდობისა. მოდი, დაგვეწვიე. გმადლობთ, დედა ელვან, ნაჭამი ვარ. რომ ცოდნო და არ შევჭამდე. ომერის წასაყვანად მოვედი. დედა არ დავიგვიანებ, გემრიელად მიერთვით. შეგერგო შვილო, ალაჰი გფარავდეს. მეთაურო, ჰაერზე გავივლით, გულს გადავაყოლებთ. მადლობთ, გემრიელად მიერთვით. ღამე მშვიდობის, ნახვამდის. სხვა? ძირითადი საქმიანობა მშენებლობაა. გზებს და ოფისებს აშენებენ, გადაზიდვებსაც აწარმოებენ. უძრავი ქონების საქმეში მაინც და მაინც არ გაუმართლათ. კიდევ საიუველირო ბიზნესი აქვთ.
საიუველირო ბიზნესზე რა ვიცით? ფირმა რომშია? მაღაზია სტამბოლშიც გახსნეს, მაგრამ ჯერ არ ფუნქციონირებს. ფირმას სათავეში შუათანა გოგო, ელიფი უდგას. ის გოგონა შენ რომ ეკამათემ. დიზაინერია, მარკა მან შექმნა. ძირითადად რომშია, თურქეთში იშვიათად ჩამოდის. სულ ესაა, რაც ვიცით. გთხოვთ. დილამშვიდობის ძიათაიარ. ელიფ. მოდი შვილო, მოდი. გამარჯობა. რა კარგი სიურპრიზია, ხომ კარგად ხარ? კარგად ვარ. შენ როგორ ხარ? მეც კარგად ვარ შვილო. დალევრამეს. არა, გმადლობ, არ მინდა. კარგი. მაპატია ასე დროს რომ შეგაწუხე, მაგრამ ნილუფერი რამდენიმე საათში ნიუ-იორკში მიემგზავრება. მანამდე შენთან დალაპარაკება მინდოდა. გასაგებია, პრობლემა გაქვთ. დაჯექი გთხოვ, არ მოგერიდოს. აჰმეთის შვილებისთვის თავს არ დავზოგავ. მერთისგან არ განსხვავებთ მერწმუნემ. გმადლობ. თხოვნა ყოველთვის მიძნელდება. მამა ჩემსაც იშვიათად ვაწუხებდი. ალბათ გეცოდინება, გავკოტრდით. მალე გაკოტრების პროცედურის გადავადებაზე განცხადება შევიტანთ. როგორ ჩანს შევწდე? მამა შენს თვეების წინ ვესაუბრე. უთხარი, აჰმედ ჰესის მშენებლობის საქმეს შეეშვი. საცხოვრებელი კომპლექსი ავაშენოთ. აუზით მეთქი. მაგრამ არ დამიჯერა. მერე ვიფიქრე. ალბათ საქმე მოაგვარა მეთქი. და აღარ შემიწუხებია. კოოპერატივი გაუხსნია და ხალხი მოუტყუებია. რას ამბობ ელიფ? აჰმეთი ამას არ იგადრებდა. პირიქით ადამიანებს ეხმარებოდა. ვიცი. ძალიან დავიბენი ძიათაიარ. მაგრამ აქ ამაზე სასაუბროდ არ მოვსულ ვარ. ნიუ-იორკში სასტუმრო ჯერ კიდევ ჩვენ სახელზეა? ნილუფერისთვის გინდა არა? კარგი. ახლავე საუკეთესო ოთახს დავუჯავშნი. სწავლის ხარჯებსაც მე დავფარავ. მოიცა მათქმევინე. ნილუფერმა ჩათვალოს, რომ თაიარბიძიესგან სტიპენდიას იღებს. ცხოვრების და კვების ხარჯიც ჩემზე იყოს. სწავლა გააგრძელოს. ნურაფერზე იდარდებს. დიდი მადლობა. გმადლობ, მაგრამ იცოდე ამას ვალად ვიღებ. ყველაფერს გადაგიხდი, გპირდები. ვიცი, რომ შენი ნდობა შეიძლება. გმადლობ. რადგან ასე არ ვალოდინებ, წავალ ძიათაიარ. კარგი, წადე. გაგაცილებ შვილო. ძიათაიარ, ადვოკატმა თქვა, რომ მამას ბანკის ვალების გარდა სხვა ვალებიც ჰქონია. დარწმუნებული ხარ? ისიც კი ვიფიქრე, ვალების გამო ხომ არ... შენ ხომ არ იცი, რა შეიძლება მომხდარიყო? მეც თუ მეწოდინება ოჯახს დავიცავ. მათ გამო ძალიან მღელავ. ელიფ შვილო, უკანონო საქმეების არაფერი გამეგება და არც მიყვარს. ძალიან მინდა დაგეხმარო, მაგრამ არც იმ ადამიანებს ვიცნობ და არც მამა შენის ვალების შესახებ მსმენია რამე. ყველაფრისთვის დიდი მადლობა. რა კარგია რომ არსებობ. მეც მიყვარ ხარ, ძალიან. ნილუფერს ვუთხარი, რომ კეთილმგზავრობას ვუსურვებ, რომ ჩავა პირდაპირ სასტუმროში წავიდეს, ყველაფერს მე მოვაგვარე. კარგი, გმადლობ, ნახვამდის. ნახვამდის, თავს გაუფრთხილდი შვილო. ყოჩახ ნილუფერ. დედა მომჯობინებულიყო და მერე წასულიყავი. სასწავლებლად მივდივარ ასლი. ბევრი უნდა ვიშრომო. პროფესია შევიძინო.
მხატვრობა შესანიშნავი პროფესია, მილიონერი გახდები. ამას ნუეუბნები. ძალიან შორს მიემგზავრება, მერე გული დაგწყდება. ნილუფერ, კეთილმგზავრობას გისურვებ. გმადლობ, თანერ. დედა. ნუ მიბრაზდები. თვითფრინავი რომ ჩამოვარდეს, გული დაგწყდება. იფიქრებ მეკოცნა მაინცო. დედიკო, არ ჩამეხუტები? კარგი, როგორც გინდა. ის მხოლოდ შენი ქმარი არ იყო. მეც ძალიან განვიცდი. ჩემო პატარავ, ჩემო პატარავ. ძალიან მიყვარხარ. ეს არ დაგავიწყდეს. ელიფ, მიშველე, ელიფ. მიშველე, გაუშვი, გაუშვი. ელიფ, ელიფ. შეპირუტყო, გამიშვი. ხმა ჩაიგდე. რასაკეთებ? ალმასები სად არის? დროა მოიწურა. დაბირება არ შეგისრულებია. გეფიცებით. ვერ ვიპოვე. ნუ მატყუე. გეფიცებით არ გატყუებთ. ჯომად მეთქი. მე რა ვიცი. იქნებ იპოვე და გვიმალავ. ვიცით რომ გაკოტრდით. გული ჰაერივით გჭირდებათ. არა, გეფიცებით. რომ მეპოვა მოგიტანდით. შენი დამატყუარა. შენ გითხარე. თავი დაანებეთ, მაგან არაფერი იცის. გამოდის რომ შენ იცი. არ ვიცი. გაიგებ. არ ვიცი, როგორ გავიგო. არ ვიცი. დრო ცოტა გაქვს. გესმის? რომ გეკითხები მიპასუხე. გასაგებია? გასაგებია. ო, გასაგებია. ანი მეფენდის დაეხმარეთ. პირდებით, ვიპოვი. ახლა კი გაგვიშვით. გთხოვთ. ეს დარჩება. წამოდი. ელიფ. ნილუფერ. არა. ნილუფერ. ელიფ. ნილუფერი სად არის? რა უქენით? შენი და კარგადაა. ჯერჯერობით. მისმინე. ჩემი მოტყუება აღარასოდეს გაბედა. წესებ შენ არა წესებ. ჩვენ ვაწესებთ.
ახლა კი იმას გააკეთებ, რასაც გეტყვი. სიტყვა არავისთან დაგწდეს. თორემ მაშინვე გავიგებ. პოლიციაში თუ წახვალ. იმასაც გავიგებ. და შენს და საშინელი წამებით ამოვხდი სულს. იმედია ყველაფერი გაიგე. თუ არ გინდა მამა შენს გვერდით მიუწვე, ჩემი მითითებები უნდა შეასრულო. გონი მარტივია. მამა ჩემი თქვენ მოკალით? ალმასების გამო? ალმასების მიღებამდე რატომ მოგლავდით? სულელები კი არ ვართ. ისე წავიდა, რომ ალმასები არ გადმოუწია. მაგრამ ჩვენი შეთანხმება ისევ ძალაშია. ალმასებს შენ მოიტან. როგორ დავწმუნდე, რომ ჩემს დას არაფერს დაუშავებთ? ვერ დარწმუნდები. ეს საიდუმლოა. ნილუფერის ხმას თუ არ გავიგებ, ალმასებს არ მოვიტან. დაგირეკავთ. ახლა გიწადე. ფეხი გამოადგე. როზა. ნილუფერ. ხომ გაიგონე? არავის არაფერი უთხრა. თაიერ დუნდარის ფონდი. ესთეტიკისა და პლასტიკური ქირურგიის ცენტრი. გამარჯობა ერდალ. დაჯექე. ერდალ. ხომ გითხარი აჰმედ დენიზერს უთვალთვალე? და გვერდიდან არ მოშორდა მეთქე. არ მინდა და ასე მომხდარიყო. იცით მე გითხარი თუ არა? მითხარით ბე? უთვალთვალე? დიახ. ვუთვალთვალებდი, მაგრამ არ ვიცი რა მოხდა. ტრასაზე რომ გავიდა, მხედველობიდან დავკარგე. არ ვიცი რა მოხდა. გაქცევას კი აპირებდი. ეს ხალხი რამდენი დღეა გეძებს? რომ გავიგე მოკლეს. შემეშინდა. გემუდარებით არ დამღუპოთ. ჩემი ბრძანება შეასრულე თუ არა? შევასრულე ბე. თხოვთ არ გინდათ. არ მომკლათ.
გაქცეული გიპოვიათ. ვიზიარებ. ცნობაში დავწერთ, რომ საოპერაციო მაგიდაზე დარჩა. რაკენი? გოგონები წაიყვანენ? დიახ, ელიფი ძალიან შეშინდა. აკანგალებული წავიდა. მეორე კი მეტის მეტად ჭირვეულია. ბიჭები ვერ აჩუმებენ. ნელუფერისთვის ეს ცხოვრებისეული გამოცდილება იქნება. დაჯგვიანდება. ნაპატია შეშინება არ მინდოდა. მე პოლიციელი ვარ. პოლიციაში თუ წახვალ. შევიტყობ და შენს დასწამებით ამოვხდი სულს. მოხდა რამე? თავი დამონებე. ვინმეს გაურბი ხარ? შენ ვინ გეკითხება? რა გინდა? მოიცა რაღაც უნდა გაჩვენო. მანქანაში ამას ეძებდი არა? ასეთივე სიბელის სახლშიც ვიპოვე. გისმენთ? ეგ კაცი. ვინ? ჩემი მატყუება გინდა? ხომ იცი რომ გითვალთვალებთ? არა, არასწორად გაიგეთ. ხომ გითხარი სიტყვა არავისთან დაგწდეს მეთქე? აქ არავინაა. პოლიციელია? არ მოგატყუო თორემ შენს დასყელს გამოვჭრით. შენ გეკითხები. ვინ არის? ჩემი შეყვარებულია. ყუილია. არა, მართლა, გებიცებით სიმართლეს ვამბობ. მატყუე. იცოდე თუ გავიგე რომ მატყუებ. შენც მოგკლავ და შენს დასაც. გასაგებია. ხომ კარგად ხარ? რა ხდება? გასაკეთებ. გთხოვ, არ შეიმჩნია. გთხოვ. რა ხდება? გთხოვ, ნუ მეკითხები, წამოდი. კარგი. გმადლობ. ამ სიკეთეს არ დაგივიწყებ. რა ხდება, ვინ დაგირეკა? ტყუილი რატომ უთხარი? უნდა ამიხსნა. ვინმე შეგაშინა? გასაგებია, ვეღაც გემუქრება. ნოჯეუტობ, დაგეხმარები. თავი დამანებე, გთხოვ. სიმართლე უნდა მითხრა. არაფრის თქმას არ ვაპირებ. გთხოვ, წადი. მოიცადე ვილაპარაკოთ. შეშინებული ჩანხარ. გაჩერდი. რამე დაგიშავეს? ამ საქმეში შენ გამრიე ვალდებული ხარ ამიხსნა. შენი საცოლის სახლში ალმასები კიდევ იყო? არა. ასე ალმასების გამო ხარ? რატომ არ გესმის? მინდა დაგეხმარო. კარგი. ოღონდ ამაზე აქ ნუ ვილაპარაკებთ. კაბინეტში შედი და ჩაიდალიე. ხელებს დავიბან და მოვალ.
რა ხდება? ახალი ადგილი შევარჩიეთ. ნილოფერს იქ გადავიყვანთ. კარგია. ეს აქ დარჩება. გთხოვთ. არა. ელიფ. ნილოფერ. არა. დაიკო, არ მიმატოვა. დაფარული ნომერი. გისმენთ? შენი შეყვარებული მანდარის? არა. თუ არ გინდა პრობლემა შეექმნას, ახლავე დაშორდი. სასწრაფოდ. დღესვე. მის გვერდით აღარ დაგინახო. კარგი, დავშორდები. დრო აღარ გაქვს. ალმასები იპოვე, თორემ შენი დამოკვდება. არ მოკლათ. ახალი მისამართი გავიგე. იქ მოვძებნი. მშვენიერია. ნილოფერი როგორ არის? მიეცით ტელეფონი და დამალაპარაკეთ, გთხოვთ. ალბათ რა შეშინებულია. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია მაესტროს მიერ. ახმოვანებდნენ მსახიობები: მაია ფაჩუაშვილი და დავით ბერაძე.